კლასში ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია მოწინააღმდეგე გესთან დიალოგის უნარი, რაც ძალიან გვაკლია ჩვენ ყველას აბსოლუტურად. აი ეს მთავარია, ეს დიალოგი. აი გაგება იმისა, რომ დიალოგის გარეშე განვითარება ქვეყნის არ ხდება, გაგების გარეშე არ ხდება. რომ დიალოგი არის საწინდარი იმისა, რომ ორი საპირისპირო აზრი შეეჯახება ერთმანეთს და იქიდან სადღაც მე დაიბადება ჭეშმარიტება. იმიტომ რომ ფიქრი იმისა, როგორც ჩვენ ძალიან გვახასიათებს, რომ მე მაქვს ის თავი ჭეშმარიტება. და მე თქვენ არ ქონიათ ეს შეგრძნება, თქვენ ის არა რაღაცნაირად არა ეტყობა მე როცა პოლიტიკაში მივედი უკვე საკმაოდ ასე ვთქვა დაღვინებული ვიყავი და აი ჩემ კაბინეტზე როცა უმრავლესობის ლიდერი ვიყავი ასეთი განცხადება მქონდა გამოკრული შეურიგებლობა შეურიგებლობას აი მაშინ მქონდა ეს მთავარი იდეა რომ შეურიგებლობასთან აუცილებელია ბრძოლა ეს იმიტომ რომ ეს არ ეს ჩიფია თქვენ გადალახეთ თქვენში ეს გამოდი ის საერთოდ ოდესღაც გადავლახე ახალგაზრდობაში ძალიან შეურიგებელი ვიყავი და ამას თავისი პოზიტიური დატვირთვა როგორ არა აქვს აი იმას რომ პრინციპისთვის შეიძლება გადაეშვა არ ვიცი რაში და თავი გაწირო მაგრამ აი კონკრეტულად პოლიტიკაში მთავარია უნარი ერთმანეთის გაგების და ამ გზაზე თან კიდევ იმის აღმოჩენის რომ შენ ქვეყანას რომელიც ახლა ეძებს თავის გზას ამ სამყაროში ახლა ეძებს თავის ადგილს აი რომ ჩვენთვის ჰაერივით აუცილებელია ერთი იდეა მაინც კონდეს ისეთი რომლის გარაშეც გაერთიანება შეგვიძლია მართლა არ მინდა ახლა პოლიტიკაში გადაჭრა მაგრამ ეს ჩემთვის უმნიშვნელოვანესი რამ არის აი საკა როდესაც თან ვიცით რომ აგერ ყავს მართლა მტერი მართლა ჩასაფრებული რომელსაც მართლა უნდა რომ შენ მისი სატელიტი იყო მერე კი განვითარდი როგორც გინდა იმღერე იცეკვეს ამ ყველაფერს დაუშვებს მაგრამ მისი სატელიტი უნდა იყო აი როცა იცი რომ ეს არის როგორ შეიძლება ერთმანეთში ორმა ძალიან დაპირისპირებულმა თუ ათმა დაპირისპირებულმა ძალამ ვერ ვიპოვოთ ის მთავარი რაც უნდა გვაერთიანდეს და რომ ეს არის შენი სამშობლოს განვითარება და როგორ ვითარდება შენი ქვეყანა რომ ეს არის განსაზღვრული ყველაფერს